Amzadebs tu ara oligarhi eronul banksat sancțiebistvis mzgavsi eçobi gaachina opoziciashi bolo gadaçpadileba. Eronul banki savaluto rezervebis shenakhvas okroshi apirebs da 7 tona zvirpasi litoni sheizina, tumtsa im dros, rotsa okro zghirebuleba pikzia. Mzgavsi tendentsia im kveqnebshi sheinishneba, sadats sancțiebis pirispir aghmochndnen. Utsnobia ra reaktsia moqveba momxtar saertashorisu savaluto fondisgan, amasobashi specialistebis tkmit kveqana zaralit riskavs. Eronuli banki savaluto rezervebshi mqar valutas okroti anatslebs. Nakhevari miliardi dollaris 7 tona okros shedzenis gadaçqotileba bankis sabchom im dros miigo rotsa zvirpasi litonis pasi pikzea. Am da sva mizezebis gamo finansistan natsilistvis tsentraluri bankis gadaçqotilebis motivatsia gaugebari da araratsionaluria. Shishoben rom tuki dasaçqobebuli litonis natsvlot kveqanas puli dasjirdeba misi realizatsia strapad da upro dabal pasat mouzevs. Ერთი არგუმენტი მოვისმინე, რომ ეს პირველად გავაკეთეთ და რა კარგია და პირველად რომ გავაკეთეთ შეიძლება ეგ იყოს ცუდი, იმიტომ რომ აქამდე ვითვალისწინებდით რაღაცებს და არ ვაკეთებდით. Ეხლა ჩვენ როცა ჯერ ერთი რომ ბალანსი ჩვენი სარეზერვო ცირეა, ხო ცირე მასშტაბის არის და ამაში კიდე ასეთი სარისკო აქტივები ჩადება, რომლის ფასი ძალიან ცვალებადია, რა არის? Rato are gamartlebuli, ver khtebi. Sancțiebis Molodins da Shishs ukavshirebs rezervebis politikis srulebas, eronuli bankis qopili prezidenti da im kveqnebis magaliti moqavs, romlemats bolu khanebshi analogiuri gadaçqotilebebi miiges. Is gaumartleblad miichnevs zvirpasi litonis dasaçqobebas mashin rotsa naqtpulshi arsebul rezervebs qovotsvilat randomime milioni shemotsavali moqonda. Საქართველოს ეროვნულ ბანკს არ აქვს ფუფუნება, რომ 5 მილიარდიდან 11% რეზერვების ოქროს დააბანდოს. Ასეთი გადაწყვეტილება ბევრ რისკს შეიცავს და მე მეტუმეტეს იმ ფონზე, როდესაც დღეს ძირითადად ოქროს ყიდულობენ სახელმწიფოები, რომლებსაც ემუქრებათ სანქციები. Სანქციების ეჭვი ხო არ აქვს ვიღაცას, რომ აი თუნდაც ამ რუსული კანონის ან პრორუსული პოზიციების გამო ანტიდასავლური აი მთავრობის და პირდაპირ ივანიშვილის ქმედების გამო შიშები ხوارაოთ. Უკვე დღის გამო საერთაშორისო სავალუტო ფონდის პოზიციის დაზუსტება ფორმულამ ვერ შეძლო. ეთანხმება თუ არა საბჭოს გადაწყვეტილებას უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტი, რომელსაც ნათია თურნავას გადაწყვეტილებების გამო ცენტრალურ ბანკთან ისედაც პრობლემები აქვს, სავარაუდოდ ხვალგახდება ცნობილი. Ეროვნულ ბანკს მილიარდ დოლარზე მეტია ხვალი საერთაშორისო სავალუტო ფონდის. Და შეიძლება ვთქვათ, რომ ამ რეზერვების ფორმულებაში სავალუტო ფონდიც მონაწილეობს. Რატომ არაფერს ეკითხებიან სავალუტო ფონდს? Არის ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ სავალუტო ფონდი იყო წინააღმდეგი ამ გადაწყვეტილების. Ბოლოს და ბოლოს სავალუტო ფონდი არის მრჩეველი ამ საკითხებში ქვეყნისა და თუ ისინი წინააღმდეგი იყვნენ, მაინც და მაინც რატო წავიდნენ მაშინ ამ ნაბიჯს? Rezervebis usaptkhoebis datsva geopolitikuri tsulebebis pirobebshi. Soret amas sasakheleben eronul bankshi okros shedzenis mizezat. Tsentralur bankshi chatvalas rom amerikul dollarshi rezervebis shenakhva sakmanisat usaptkho agar iqo. Amitom natsilobrim okroti chanatsuleba gadaçqvetes. Tumtsa tuki sakartvelos sashish garemoshia, ratom chamoaq zvirpasi litonis zodebi kveqanashi. Bankis sabchos tsers am shemtkhovashi eronuli bankis satsavia imedeba. Ახალ აშშ დოლარში თქო დენომინირებული რეზერვები იყო ძალიან მაღალი, უკვე პლუს 80% აღწევდა ასე თქო. რადგან ყველა მოხდარი იყო დივერსიფიკაცია და გეოპოლიტიკური რისკები როდესაც იზრდება, ყველა ყიდულობს ამოქროს. ფშენს გარშემო ხა არ არის შიდობიანი ვითარება და შესაბამისად რისკების დივერსიფიკაციის მიზნით ცენტრალურ ბანკებს მიმართავენ ხოლმე ამას. ოქროს საქართველოში განთავსება ამ არამშვიდობიან ვითარებაში რამდენად უსაფრთხოდ გეჩვენებათ? ინფრასტრუქტურა გვაქვს მომზადებული ასე თქვა და შესაბამისად ეს პრობლემა არ წარმოადგენს. 7 ტონა ოქრო, რომელიც ლონდონის ბირჟაზე იყიდეს ამჟამად ბრიტანეთში ინახება და საქართველოში ტრანსპორტირებისთვის ამზადებენ. ზოდები, რომლებსაც ქვეყანაში უახლოეს დღეებში ჩამოიტანენ, სავალუტო რეზერვების მთლიანი მოცულობის 11% შეადგენს.